Data Siharulidze, საქართველოს ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, საღამშიდობისა. ბატონ დავით, მადლობა. ჩართვისთვის. მადლობა. ჩვენ ახლა ვისმენდით კიდევ ერთხელ გადატვირთვის შესახებ კობახიძის განცხადებას. გადატვირთვას ამ სიტყვას იყენებს ის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების შესაძლო გაუმჯობესების შინაარსით. როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივა ამის? იცით რა არის ასეთმა სიტყვებმა ყველანაირ შინაარსის გარეშე სიტყვების რახარ უხიობა. რა გადატვირთვაზე საუბრობ, მაგალითად გაუგებარია და ვისგან ტვირთავს ამ ურთიერთობებს. ძირითადად სრული პასუხისმგებლობა ჩვენ ამ ურთიერთობების და პრაქტიკულად განადგურებისა თავიდან ბოლომდე ჩემი აზრით ეკუთვნება ქართულოცნებას და ივანეს. ა თავისი ხელით გაანადგურეს და ბოლო პერიოდში სრული უსვლაგვაც როგორც შეერთებულ შტატებთან, ასევე ევროკავშირთან და ნატოსთან ჩვენ ურთიერთობებს და რის გადატვირთვაზეა საუბარი ამ დიახ, სწორედ ეს ვკითხე ახლა მე. ხო, იანკელისაც ვკითხე ეს და მან თქვა, რომ ამის შესაძლო საფუძველი შეიძლება და ყოფილიყო, თქვა, ამ რუსული კანონის უკან წაღება, თუმცა რა თქმა უნდა, ამისი პერსპექტივა. რა თქმა უნდა, ამ ეტაპისთვის არ ჩანს. წაღები ხელში უთვინავს ქართულოცნებას, მათ თვითონ თავისი ნაბიჯებით აანადგურებს სრულიად ეს ურთიერთობები და უკუსლავა ამის გამო და ეს გადატვირთვა თუ იმას გულისხმობს, რომ ისინი აპირებენ აი ამ კანონებს, არა მხოლოდ ამ რუსული კანონს, რატომაც ერთად რუსული კანონია ავარი, მაგრამ ასევე კიდევ არის რიგი სხვა ნაბიჯებისა, რომელიც გადატვირთული და ასევე კარგი იქნება თუ დაიჯდიან იმ ხალხს, რომლებიც ცემა ტყეფით არის დაკავებული თავისი საკუთარი მოთახლეობის. არის იქნება კრიმინალები თუ სამართალ დამცავები. მოდით კითხავთ ახლა ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, რაშიც თქვენ ხართ კომპეტენტური. ეს არის ჩანაწერის გაქრობა ნატოს ვაშინგტონის სამიტის დოკუმენტიდან, რომელიც ყოველთვის იყო 2000 წლის მერე ასეთ ჩანაწერებში. ეს არის გარანტია, რომ საქართველო გახდება ნატოს ალიანსის წევრი. მაინტერესებს ეს რას ნიშნავს? ანუ გაქრა ნიშნავს, რომ სულ გაქრა, თუ უბრალოდ აღარ არის აქტუალური, თუ დაბრუნდება, როცა შესაძლებელი იქნება და ამისი კონტექსტი იქნება. ნუ რას ნიშნავს ჩანაწერი აღარ არის იქ, სადაც წესით სულ იყო და უნდა ყოფილიყო? ძალიან სამწუხარო არის ეს, გვაქვს ჩვენ აშკარად გამოხატული ინსტიტუცია. წლების განმავლობაში ნაბიჯ-ნაბიჯ აგურაგურ შენდებოდა ეს ურთიერთობები. ეს ძალიან სერიოზული მნიშვნელობის იყო ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ 2008 წელს გაჩენილი ეს ჩანაწერი პრაქტიკულად გამეორებული იყო ნატოს ყველა სამიტის კომუნიკაციაში. და პირველად 2008 წლის შემდეგ ეს ჩანაწერი აღარ ხდება. არის უკრაინაზე საკმაოდ ცლად წარმოდგენილი უკრაინის თაობაზე პერსპექტივა და ჩვენს თაობაზე ჩვენს ჩანაწერი გამხდარი არის. ამას დაჭირდება, რა თქმა უნდა, მე არამატ არანაირი იდეა, რომ ქართული ოცნება როდესმე გამოასწორებს ამას და ამას უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის თანახმად ეს ხელშეკრულება მოვიდეს, რომელიც დაიწყებს ამ შეზღუდულ კურსის გასწორებას. რაც ეხება იმას, რამდენად აბილი იქნება ამის მოწყალება, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ასეთი ძალიან სუბუქად შევხედა ამას. საერთოდ დიპლომატიაში ძალიან რთული არის ასეთი ტიპის გადაწყვეტილების მიღება და მიღწევა და ბევრად უფრო ადვილია მისი ჩამონგრევა და შემდგომ ეს აღდგენა გარკვეული და სახელმწიფო სერიოზული დიპლომატიური და პოლიტიკური ძალისხმევა დასჭირდება. თუმცა ანუ უკან დაბრუნება შესაძლებელი. რაც შეეხება მაღალიდონის ვიზიტს, რომელიც იყო ჩვენთან, ახლა საქართველოს დღეს დასრულდა სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოს მის უფროსად ვიზიტი, მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, რა გზავნილებს გადასცემენ რეალურად ივანიშვილს? ერთი არის ის, რაც ითქმება საჯაროდ,
და რაც ითქმება და ხო უკარს მიღმა მაგალითად კობახიძესთან უკვე ამ ვიზიტის ბოლოს იყო შეხვედრა, რომლის შემდეგაც ძალიან კატეგორიული იყო ბლინკენის მოადგილე, თუმცა რა თქმა უნდა მისი რამდენიმე გზავნილი იყო იმ პერსპექტივის შემცველი, რომ თანამშრომლობა უნდა გაგრძელდეს და არჩევნები უნდა ჩატარდეს ისე როგორც მოეთხოვება დემოკრატიულ ქვეყანას, პლუს ამას საქართველოს ხელისუფლება უნდა შეწყვიტოს დეზინფორმირება საკუთარ საზოგადოებებზე და ამერიკის შეერთებულ შტატებზე თავდასხმა. თუმცა ამის მიღმა რა შეიძლებოდა თქმულიყო, ანუ რა შეიძლება თავაზობდეს ამერიკა დღეს ივანიშვილს, რა შეიძლება ეუბნებოდეს, რა ტიპის გამოსავალს თავაზობდეს აი ამ კრიზისული ვითარებიდან? იცით, მე ვფიქრობ, რომ ამა ფუნდამენტურად განსხვავებული საჯარო გზავნილსა და სპეცო გზავნილს შორის, ანუ ახლო კასის მასებ გზავნილს შორის დიდ ფუნდამენტური განსხვავება არ იქნება. თავიდან ბოლომდე ჩვენ ვართ ესა ისი ვითარებაში, როდესაც თავიდან ბოლომდე ეს კრიზისი ხელოვნურად იქნა გამოწვეული ქართული ოცნების მიერ. არანაირ მისხალის კი ჩვენ დასავლელი პარტნიორების აბიჯებს არ გამოუჩვევდა ეს კრიზისი თუ უშლა ხელოვნურად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის გზავნილები, რომლებიც საჯაროდ არის გაჟღერებული, ხო, და რომელიც რომის თაობაზეც ყველა განცხადებას შემოვისმენ, ეს ვაჭრები და ამ კაფიოთ არის ყველგან და ზედმეტი ისე ვთქვათ დიპლომატიური საბურველის გარეშეა, ხო, დიპლომატიური ენის საბურველის გარეშეა. ყველგან და ამ კაფიოთ ჩანს. ეს გახლავთ ანტიდემოკრატიული კურსის ცვლილება იმ კანონმდებლობების, რომელიც პრაქტიკულად ანადგურებს საქართველოს დემოკრატიული განვითარების პერსპექტივებს, იმ კანონმდებლობების უკანტაღება, ამ ველური რუსული სტილის პროპაგანდა, რომელიც წარმოაჩენს თავისუფალ სამყაროს დავით რაღაც დასაღარაბრალებს, მაგის გამეორებას აკეთებს, სრულიად აბსურდ გლობალური ომის არტია, რაღაც ასონებზე ლაპარაკობენ, აი ეს სრული რუსული ტიპის შეთქმულების თეორიების შეწყვეტა, იმიტომ რომ ეს ანგრევს არამხოლოდ ჩვენს ურთიერთობებს დასავლეთთან, არამედ ძალიან ძნელად აისახება საზოგადოების შიგნით. ახდენს სრულიად არასაჭირო პოლარიზაციას საზოგადოების შიგნით და ძალიან ცუდად აისახება ზოგადად გარემოს, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ გარემოზე ჩვენი ქვეყნის შიგნით. საერთოდ წარმოუდგენელია, როდესაც მართლი პოლიტიკური პარტია იმის ნაცვლად, რომ საზოგადოების კონსოლიდაციის ზრუნავდეს რაღაცა დიდი სტრატეგიული ამოცანების საფრთხეს, ძირითადად დაკავებულია იმით, რომ აი ესეთ სიტუაციებს იგონებს რუსული პროპაგანდის ნიმუშებს და შემდგომ ცდილობს დაახლოს, აღსაქსოს საზოგადოება, დაახლიჩოს საზოგადოება და დააპირისპიროს ეს საზოგადოება შიგნით. ეს ძირითადად დამახასიათებელი არაპოპულარული ავტორიტარული რეჟიმებისთვის, იმისათვის, რომ შეინარჩუნონ გავლაობა. აი სტუმარმა ასევე თქვა გამოსვლის შემდეგ კობახიძისგან ასეთი რამ: ამერიკის შეერთებული შტატები მხარს არ უჭერს ერთ პოლიტიკურ პარტიას მეორე საპირწონე. ჩვენ გაგვიჩნდა განცდა, რომ კობახიძემ ამის შესახებ დაიჩივლა, რომ ვინმეს მეტად უჭერს ამერიკის შეერთებული შტატები მხარს. აი რატომ უნდა თქვას ასეთი რამ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა, თქვენ როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ ეს არის ისე და ისე რუსული პროპაგანდის ესე გავცელება, რასაც აკეთებენ ესენი წლების განმავლობაში. ეს გლობალური ომის პარტია, სულწუნი, აი თუ დააკვირდები, ძალიან კაფიო პარალელების გავლება შეიძლება იმ პოლიტიკურ რიტორიკასთან, რომელიც პუტინს ახასიათებს, ხო? სულ გამოდის და თავის აგრესიას ამართლებს სულწუნით, რომ რუსეთი დაჩაგრეს, რუსეთს წაართვეს უკრაინა და სხვა ტერიტორიები, რუსეთს არ აქცევენ საფრანგო პირობებს. ესენც აი ესეთ დაახლოებით აი ესეთ ტონალობა აქვს, რომ აი ამ შეერთებული შტატები მხარს უჭერს სხვა პოლიტიკურ პარტიას. რა თქმა უნდა, ეს არის სრული სისულელი, არასოდეს ესეთი რამე არ ყოფილა და შეერთებული შტატები და საქართველოს ურთიერთობები არის საქართველოს და შეერთებული შტატების შორის და არა რომელიმე პარტიას შორის, ან თუნდაც პოლიტიკურ საჭიროებს ქვეყანას შორის. ამიტომ ბუნებრივია ის რეპლიკა, რომელზეც ჩვენ ვძანებთ, ვეკეთართობთ, რომ დიდად დაასავარაუდოა, რომ აი ეს ფუნტუნის სტილი მოისმინა მან და
გარკვეულწილად პასუხი იყო ამაზე. დიდი მადლობა. რომელიც ჩვენს გაგვიგონია, თქვენს რომ გაგიგონიათ შეიძლება და მეც და ყველა ჩვენ თაგაცო რაღაცა ეს შეთქმულების თეორია გქონდათ, თქო არსებობს რაღაც პოლიტიკური დაჯგუფებები, რომლებსაც ჩვენ ხალხს ეკებუთ კატები და ასე შემდეგ და რაღაც გლობალური ომის პარტია, რომელიც თვითონ ქვეყანა ჩაიწერს შესული აბსურდი, მაგრამ სამწუხარო და სამწუხაროა ის, რომ ამ ეს აბსურდი პრაქტიკულად პოლიტიკას. მადლობა დავით ციხარულიძეს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ვაშინგტონიდან.